ნებისმიერი წარმატებული ბიზნესი იწყება პარტნიორული შეთანხმებით, წესდებით. ეს დოკუმენტი განსაზღვრავს ყველა ურთიერთობას ბიზნესში, მათ შორის თქვენი და თქვენი პარტნიორების, ასევე სხვა არსებული თუ მომავალი თანამშრომლების სასარგებლოდ. მთავარი, რასაც წესდება განსაზღვრავს, არის საწარმოს საერთო თამაშის წესები. ყველა ზემოხსენებული პირის უფლებებსა და ვალდებულებებს დეტალურად. სწორედ ეს დოკუმენტი უნდა განსაზღვრავდეს. წესდება გახლავთ დოკუმენტი, რომელსაც თამამად შეგვიძლია ვუწოდოთ თქვენი ბიზნესის კონსტიტუცია. აი ის არ არის ხომ ყველამ ვიცით. შვილებმა რომ ბევრი ისრის გადატეხვა ვერ შეძლეს და მამამ ერთად დგომის სიძლიერე ასწავლა ამით შვილებს სიკვდილის წინ. ხო და ასია ყველაფერში, მათ შორის ბიზნესშიც. ერთად საქმის გაძღოლას ალტერნატივა არ აქვს. საწარმოში მრავალი ადამიანი ყოველთვის შექმნის მეტს, ვიდრე ერთი ინდივიდი. სტრუქტურა ყველაფერს აქვს, უფლებამოსილებებისა და ვალდებულებების სწორად გადანაწილების შემთხვევაში ყოველთვის შეძლებთ საქმე სწორი მიმართულებით დაძრათ. წარმატებული ბიზნესი თქო ვახსენე და რატომ გავუსვი ხაზი სიტყვას წარმატებული იცით? მოდით მიწასთან გასწორებული გერმანელების მაგალითზე გეტყვით. მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პირველივე ხელისუფალმა განუცხადა მოსახლეობას, რომ თუ კვირაში 6 დღეს იმუშავებდნენ და წელიწადში 2 კვირიანი შვებულებით ისარგებლებდნენ, 5 წლის შემდეგ ყველა გერმანულ ოჯახში იქნებოდა მანქანა. ხო და 5 წლის თავზე ასეც მოხდა. აი ეს მანქანა ყველას რომ გვიყვარს და დღემდე არ შეუცვლია დიზაინი არსებითად. ყველა გერმანელს ყავდა. არა და ამბობენ ომი ჩვენ მოვიგეთო. ნამდვილად ასია? რა გამოდის? საერთო ძალებით ყველგან და ყოველთვის? წარმატებული ბიზნესით საერთო ძალებით? დიახ, საერთო ძალებით ყველგან და ყოველთვის, რადგან რაც მეტი ვიცით, მით უფრო მეტად უხვდებით, რომ არაფერი ვიცით. და წარმატებული ბიზნესის ერთ-ერთი ძირითადი გარანტორი რესურსების გაერთიანებაა. თავიდანვე გააფორმე სამართლიანი ყოვლისმომცველი და დეტალური შეთანხმება შენს პარტნიორებთან. იცოდე, რომ ასეთ შემთხვევაში თქვენს ბიზნესს არაფერი დაემუქრება და იურისტიც ყოველთვის შეძლებს დაიცვას თქვენი ინტერესები. იმედია ბუგას კორონა არ აქვს. მოგესალმებით. მე გახლავართ ვლადიმერ სოხაძე, კომპანია სოხაძე ბარამაშვილი და პარტნიორების დამფუძნებელი და უნივერსიტეტის დამთავრებამდე 28 მილიონი ლარის სასარჩელო დავები მაქვს ნაწარმოები. კი, მართლა. ბიჭო, იმაში მუშაობდი რა, სამშენებლო კომპანია იყო და აი ის ხომ აქ მოყოლილი რომ აი გვერდზე დავდგები, ქსეროქსებს გადავიღებ, აი ყავას გაგიკეთებ, პროსტა რა, რაღაც დავდგები, ვნახავს არჩელს როგორ წერა რა, სენსეიზე მახლაპარაკი. ხო და სადღაც ერთი თვის თავზე იმ კომპანიაში წამიყვანა, მოკლედ სადაც თვითონ იყო იურისტი რა. ხო და ის დიდი კომპანია იყო და დიდი სასარჩელო დავები იყო, თან დაემთხვა ხელისუფლების ცვლილებები რაღაც. და მე არის ხაი. იყო ნაცები იყო და ხო იქ ნაცები ხარ კოცები და წავიდა ერთმანეთის დათვა, ტენდერები შეწყვეტები, რაღაცები გამიში დამჭირე და ნუ კაროჩი, კაიში და ბევრი დავები და აი გავიმართლა რა, რაღაც ძალიან ისე ცოცხალ იმაში ჩავერთი ასე ვთქვათ რა. მეცადე, სად ვიყავით? ხო. მთელი საქართველოს მასშტაბით სამივე ინსტანციის სასამართლოში არბიტრაჟებსა თუ სხვა ადმინისტრაციულ ორგანოებში იურიდიული პირის თანამშრომელს არ სჭირდება ადვოკატის ლიცენზია. მე კი გამიმართლა, მინდნენ და მუშაობდი რა კომპანიებში, სადაც დიდი დავები ჰქონდათ, მივიღე შეუფასებელი გამოცდილება ადრეულ პერიოდში, რომელიც დღეს მინდა გასაგებ ენაზე გითხრათ, რადგან ჩემი მიზანია ბევრი წარმატებული ბიზნესი არსებობდეს ჩემს ქვეყანაში. ამით მეც აუცილებლად უდიდესი სარგებელი მექნება. და ზუსტად ვიცი, ბედნიერების ინდექსით აღარ ვიქნებით 157 ადგილას მსოფლიო ქვეყნებს შორის. საკითხები, რაზეც ახლა გესაუბრებით, ყველა ბიზნესმენს და მომავალ მეწარმეს გამოადგება. თუმცა ყველა აქ მოყვანილი რჩევის განხორციელება რიგი მიზეზებით, დასაწყისში იურიდიული პირის დაარსებისას ბევრად მარტივად და დროულად გადაწყვეტადია. ასევე საგულისხმოა, რომ თუ თქვენ გაგაჩნიათ საკმარისი ფინანსები, მრავალი ეს წესი არ არის აუცილებელი გაითვალისწინოთ. შეგიძლიათ დაიქირავოთ უბრალოდ შესაბამისი კვალიფიკაციის კადრები. თუმცა, თუ თქვენ შეზღუდული ფინანსებით იწყებთ საქმიანობას, ეს ვიდეო მრავალ საინტერესო დეტალზე მიგაქცევინებთ ყურადღებას. დრო ყველას თანაბრად, 24 საათი გვაქვს დღეღამეში. ხო და ბიზნესის პარტნიორული შეთანხმების მთავარი მიზანია განსაზღვროს ვინ რა საქმეს აკეთებს და თქვენი საქმის ყველაზე დიდი რესურსია სწორად შერჩეული პარტნიორები და მათთან ერთად უნისონში საქმის დაწყების წინ განსაზღვრული სამართლიანი წესებით გაძღოლა საერთო საქმის. ხოლო თუ მოგეწონება ეს ვიდეო, არ დაგზარდე, არ დაგავიწყდეს, მოიწონო და გააზიარო ის. ასევე გახდი ჩვენი გამომწერი, გაააქტიურე ზარნის ღილაკი და ახალი ვიდეოს დადებისთანავე მიიღებ შეტყობინებას. გექნება შესაძლებლობა უსასყიდლოდ მიიღოს სამართლებრივი რჩევები. ხო და საქართველოში 95% იურიდიული პირების შპს-ს, ანუ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ფორმით არსდება. ამას მრავალი მიზეზი აქვს. პირველ რიგში, ამ იურიდიული პირის სახელი გვეუბნება მთავარ პოსტულატს, რომ ორგანიზაცია მესამე პირების წინაშე შეზღუდულია და პასუხისმგებელია მისი ქონებით. ეს კი თითქმის ყველა მეწარმეს
სამივე სუბიექტისათვის დაარსების მომენტში მნიშვნელოვანია მრავალი მიზეზის გამო. მეორეს მხრივ, ნებისმიერი პირი, რომელიც შეპესესთან შედის რაიმე ურთიერთობაში, მნიშვნელოვანია შეისწავლოს ეს სუბიექტი და სწორად განსაზღვროს რისკები. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებას სამართლებრივი რეგულაცია ძალიან მწირი აქვს. მას არ სჭირდება საწყისი კაპიტალიც. ის შეიძლება დააარსოს ერთმა ფიზიკურმა პირმა. იგი თითქმის ყველა საქმიანობას ახორციელებს და ასე შემდგომ. ამიტომ შეპესეს ფორმით ოპერირება მოსახერხებელი და მიმზიდველია. გუგას კორონა. რეგისტრაციისას უნდა წარადგინოთ წესდება. ამ დოკუმენტით უნდა განსაზღვროთ პარტნიორთა შეთანხმების ყველა დეტალი. ვის რა ვალდებულება აქვს და რა კონკრეტული ქმედებებით ახორციელებს მას. დირექტორი ვინ იქნება? ანუ შეპესეს სახელით წარმომადგენელი. ანუ შეპესეს სახელით წარმომადგენელი ყველა ურთიერთობებში, ხელშეკრულებების დადებისას, თანამშრომლების აყვანისას, სახელმწიფო ორგანოებთან ურთიერთობისას თუ სხვა სამართლებრივ და ყოველდღიურ ურთიერთობებში. წესდებით განისაზღვრება საწარმოს ოფიციალური სახელიც, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ამ სახელით უნდა იოპერიროთ ბაზარზე. თქვენი სავაჭრო ნიშანი და შეპესეს დასახელება შეიძლება რომ განსხვავდებოდეს. წესდება ასევე არეგულირებს საწარმოს რეორგანიზაცია, ლიკვიდაცია, შერწყმის საკითხებს. ანუ შერწყმისას როგორ შეუერთდეთ ან შემოიერთოთ სხვა კომპანია, რეორგანიზაციისას, ანუ როდესაც აცხადებთ გაკოტრების რეჟიმს, ან ამის გარეშე უბრალოდ განაახლებთ თქვენს ბიზნესს, ასე ვთქვათ. და ბოლოს ლიკვიდაცია, ანუ ბაზრიდან გასვლა და რეგისტრაციის გაუქმება. წესდებით განისაზღვრება პარტნიორთა წილებიც, როგორც საწარმოს მართვაში, ასევე მოგებიდან. წილები მოგებიდან შეიძლება მაგალითად 90 10-ზე განაწილდეს, ხოლო საწარმოს მართვის ნაწილში 10-90-ზე. ჩამონათვალი გრძელია და მრავლის მომცველი. შეპესეს დაარსებას თქვენი ნება, ერთი დღე, ერთი პიროვნება და სულ რაღაც 105 ლარი სჭირდება. მაგრამ რეგისტრაციისას თქვენ მოგაწვიან შაბლონ წესდებას, რომლითაც თითქმის არაფერი იქნება დარეგულირებული. ყველაფერი, რაც იმ შაბლონში წერია, არის თქვენთვის კანონით მონიჭებული უფლება და გარკვეული ფორმალური წესები, რაც უნდა შეავსოთ. ასეთი წესდები თითქმის არანაირი ურთიერთვალდებულება პარტნიორებს შორის არ არის განსაზღვრული და რაიმე დავის წარმოშობის შემთხვევაში, მომავალში, თქვენ საერთოდ არაფრისაგან ხართ დაცული. თავიდან, როდესაც იწყებთ საქმიანობას, ქმნით ახალ ბიზნესს. ბუნებრივია ენდობით პარტნიორებს, მაგრამ გახსოვდეს, რომ ნდობა რესურსია, რომელიც ძალიან ძნელად მოიპოვება და წამიერად ქრება. ხოლო, როგორც აღვნიშნე ზევით, შენი საწარმოს კონსტიტუცია აჯობებს შაბლონი არ იყოს, რა სიტყვით? ყველაფერს ხომ თავის სპეციფიკა აქვს. ახლა კი ორი სიტყვით დირექტორობასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს სტატუსი არის უდიდესი პასუხისმგებლობა და არა პრივილეგია. დასრულდა საბჭოთა პერიოდი, როდესაც დირექტორი ასოცირდებოდა კაბინეტთან და ფეხების მაგიდაზე შემოწყობასთან. დირექტორის ვალდებულებების სრული ჩამონათვალი რომ იცოდეთ, აანალიზებდეთ რისკებს პარტნიორთა წინაშე და მესამე პირებთან ურთიერთობისას, დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, ყველას გენდომებოდათ ეს საქმიანობა სხვა მიტვირთოს, თუმცა მეორეს მხრივ ეს სტატუსი აღნიშნავს დიდ ნდობას, აღიარებას, წარმოადგენს ასევე კარგ სტიმულს. გაითვალისწინეთ, დირექტორი უნდა იყოს პიროვნება, ვისაც გააჩნია ბუნებითი ნიჭი მარკეტინგის, საქმის ორგანიზების და მოლაპარაკებების წარმოების. ის არის მთავარი ლოკომოტივი თქვენს საქმიანობაში. ჩემს ვიდეოებში ხშირად მოისმენთ, დაიცავი საკუთარი თავი. ამას კი იშვიათად გვასწავლიან. ძირითადად ოჯახის დაცვას და სამშობლოს დაცვაზე აკეთებენ ხოლმე აქცენტს. მაგრამ ლოგიკურად რომ გავყვეთ საკითხს, თუ საკუთარი თავი არ დავიცავით, ვერ შევძლებთ ვერაფრის და ვერავის დაცვას. ანუ სამშობლოსა და ოჯახის დაცვა საკუთარი თავის დაცვით უნდა დავიწყოთ. ყველგან და ყოველთვის. ვერც ერთი იურისტი, ხელშეკრულება და მოსამართლე ვერ დაგიცავთ თუ თქვენ არ იმოქმედებთ. მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს პრინციპი გათავისებული გექნება, შევძლებ მე ან ნებისმიერი სხვა იურისტი თქვენი ინტერესების დაცვას. რადგან გახსოვდეს, არსებობს კანონი, რომელიც მოგცემს ამის საშუალებას. იურისტებმა კი ვიცით მათი გამოყენება. ესაა ჩვენი პროფესია. იმოქმედეთ, არ გადადოთ საქმე. ყველაფერი გამოვა. არასოდეს დამარცხდებით ისეთ ურთიერთობებში, სადაც დაიცავთ საკუთარ თავს და ინტერესს. დეტალურად, სწორად გაწერთ საწარმოს წესებს. იცით, რამდენჯერ მომისმენია, აი მე ვენდე და მე მეგონა. საბოლოოდ ეს ყველაფერი თავდება დღეს დაწყებული საქმის ხვალ ბანკოს სახლივით თავზე ჩამოშლით. წლების განმავლობაში ნაფიქრი, დაალაგებული და ჩამოყალიბებული ბიზნესი, რომელიც გამიზნულია ხვალინდელი დღის უზრუნველყოფისათვის, შეგიძლია გაამყარო დღესვე. აქვე მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ თუნდაც ამ ვიდეოს ნახვის შემდგომ მენდობით და გაითვალისწინებთ ამ რჩევებს. თუმცა თავს ვალდებულად ვთვლი, მოგაწოდოთ რეკომენდაციები და გაგაფრთხილოთ მოსალოდნელ შედეგებზე. მაშასე, რჩევა ნომერი 1. კიდევ ერთხელ, არ ვიყენებთ რეესტრის შაბლონს. თუ თქვენ ერთადერთი პარტნიორი არ ხართ თქვენს შეპესეში და რომ იცოდეთ მხოლოდ და მხოლოდ საწარმოს სწრაფად რეგისტრაციის მიზნით და პროცედურების გასაადვილებლად
არის შექმნილი ეს შაბლონი თავის დროზე. თქვენი თავის გარდა საქმეში გყავდეთ მინიმუმ 2 პარტნიორი. სამი კაცის საქმე ყველაფერში მოიძებნება. ამასთან გადაანაწილეთ ხმის უფლება საწარმოს მართვისას მაგალითად თითოეულს 1/3. ამით ყოველთვის უზრუნველყოფ მეტ დაცულობას გადაწყვეტილებების მიღებისას და თუ ვერც ერთ პარტნიორს ვერ ითანხმებ კონკრეტულ საკითხზე, გამოდის რომ ცდები, ან არ ცდები, მაგრამ ეს ბიზნეს რისკია, რომელიც ჯობს დაუშვა. თუ განსხვავებული აზრი იარსებებს საწარმოში, ეს ყოველთვის დაგეხმარება საუკეთესო გადაწყვეტილებების მიღებაში. თუ 2 პარტნიორი ხართ საქმეში, გახსოვდეთ, შეპესეს დაარსებისას წილების 50-50-ზე გადანაწილება დამღუპველი კომბინაციაა. არ მუშაობს, რადგან დაზარალდებით ორივე, როცა კი არ იქნება საერთო პოზიცია კონკრეტული საკითხის გადაწყვეტისას. აი მაგალითად, ვერ დანიშნავთ და ვერც შეცვლით დირექტორს. ვერ შეძლებთ აიღოთ ცესხი ბანკიდან და სხვა. საკითხს სამართლებრივადაც ვერ გადაწყვეტთ სამწუხაროდ. შეუქცევადი ზიანის მიყენების გარეშე თქვენი კომპანიისათვის და სასამართლოში წლობით მოგიწევთ დავა. კიდევ ერთი რჩევა. დეტალურად გაწერეთ რომელი პარტნიორი რა საქმიანობას ახორციელებს კომპანიის სასარგებლოდ. ასევე დეტალურად აღწერეთ თუ რა არის პარტნიორების მიერ განხორციელებული შენატანები შეპესეში. ასევე აუცილებლად გაითვალისწინეთ თქვენზე მორგებული კომბინაცია მეწილის საქმიდან გასვლისას თუ როგორ მოხდეს წილების გამოსყიდვა და დაიტოვეთ უპირატესი შესყიდვის უფლება. თუ ამ ვიდეოს მოსმენის მერე გული დაგწყდათ და ნეტა თავის დროზე რატომ არავინ მირჩიაო იფიქრეთ, იცოდეთ, ყოველთვის შეგიძლიათ უკვე დაარსებული საწარმოს წესდების შეცვლად. მართალია არსებული კომფორტის ზონის დარღვევა თქვენს პარტნიორებს შეიძლება არ სურდეთ, მაგრამ იურისტები მოლაპარაკებების წარმოების სპეციალისტებიც ვართ და ნათლად შეგვიძლია ყველა მხარეს დაგანახოთ სამართლიანი შეთანხმების გაფორმების არგუმენტები. ასევე ყველა ის სარგებელი თუ რას მიიღებენ პარტნიორები სანაცვლოდ და შესაბამისად არასოდესაა დაგვიანებული ამ საკითხის მოწესრიგება. გამოსავალი არსებობს. ყოველთვის შეგიძლიათ დაარსებული წესდების ცვლილება და საწარმოს სტრუქტურული სამართლებრივი რეორგანიზაციის გატარება. მენდეთ, ეს თქვენი და თქვენი ბიზნეს სტაბილურობის მომავლის უზრუნველყოფის ერთადერთი მყარი გარანტიაა. წესების გათვალისწინება პოზიტიურ გავლენას მოახდენს საწარმოზე, პარტნიორებზე. გახსოვდეთ, ბიზნესი ბავშვის აღზრდასავითაა. ძნელია გაითვალისწინოთ მისი განვითარებისათვის ყველაფერი. შეცდომები მოსულა. ამიტომ დროულად მოაწესრიგეთ საწარმოს სტრუქტურა, პარტნიორთა ურთიერთვალდებულებები, სწორად მოახდინეთ დელეგირებები, გამართეთ ეს ყოველივე და გაწერეთ წესდებით. ამაში იურისტები დაგეხმარებით და ჩვენი მომსახურება არასოდეს ღირს იმაზე მეტი, ვიდრე სარგებელი, რასაც მიიღებ. ჩვენი ამ გადაცემა სასწორის მიზანია YouTube ფორმატის შესაბამისად, ზოგჯერ იუმორით, მაგრამ მოკლე დროში და მაქსიმალურად ამომწურავად. მოგაწოდოთ პრაქტიკული რჩევები სამართლებრივ საკითხებზე. ამ გადაცემაში გეუბნებით ჩვენ იმ პრაქტიკულ გამოცდილებას, რაც შეხვედრია ამა თუ იმ საქმის მსვლელობისას ჩვენი პრაქტიკის მანძილზე. მეორეს მხრივ გიყვებით საკანონმდებლო რეგულაციებზე, ასევე გაძლევთ რჩევებს, რათა თქვენ გქონდეთ სრული სურათი, იყოთ ინფორმირებული და აწონდაწონოთ ყველა ფაქტორი, რათა მიიღოთ სწორი გადაწყვეტილება. გახსოვდეთ, ყოველთვის არსებობს არგუმენტები, რომლებიც გადაწონის სხვა საკითხებს და გადაცემასაც ამიტომ ჰქვია სასწორი. ჩვენ გითხარით. ახლა თავად გადაწყვიტეთ, რას გაითვალისწინებთ და როგორ მოიქცევით. დამატებით გეტყვით ერთ ხშირად დასმულ კითხვაზე პასუხს. რამე მომივა საწარმო ჩემს მისამართზე რომ დავარეგისტრირო? პასუხია არა. მისამართი იმისათვის არის საჭირო, რომ კორესპონდენცია მიიღოთ. წერილები მოგივიდეთ. გახსოვდეთ, აღნიშნულის გამო სახლზე ვერავინ და ვერასოდეს შემოგედავებათ. ამასთან მისამართის ცვლილებაც ნებისმიერ დროს შეგიძლიათ. დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი, გააზიაროთ და მოიწონოთ ვიდეო, ამას მარტივად გააკეთებთ და დაგვეხმარებით უფრო მეტ ადამიანს მივაწვინოთ ხმა.